Webguardma fuse.tv.com 2015 წლის საუკეთესო საახალწლო სიმღერების სია გამოაქვეყნა. Ნუსხაში პირველი ადგილი კეთი პერის კომპოზიციამ Every Day is a Holiday-მ დაიკავა. Ტექსტი და მუსიკა თავად ფერის ეკუთვნის, მისი პროდიუსერი კი დიუკ დუმონტია. სიმღერაზე ვიდეო რგოლი ტანსაცმლის მაღაზიათა ქსელის H&M-ის სარეკლამო კამპანიის ფარგლებში გადაიღეს. Клипში მომღერალი კეთილი ფერის როლს ასრულებს. კეთი ფერის გარდა კადრში თოვლის ბაბუა, თეთრი დათვი და საახალწლო ფორმაში გამოწყობილი ბავშვები ჩნდებიან. Video hosting YouTube-ზე მუსიკალურმა კლიპმა 5 მილიონამდე ნახვა დააგროვა. Webguardma kidsworld.com საუკეთესო საშობაო მულტფილმების სია გამოაქვეყნა. Პირველი ადგილი Mickey's Christmas Carol-მა დაიკავა. Walt Disney Pictures-ის მოკლემეტრაჟიანი ანიმაცია 1983 წელს გამოვიდა. ის Charles Dickens-ის ნაწარმოების საშობაო სიმღერის მიხედვით გადაიღეს. თავარი პერსონაჟები კი Disney-ის გმირებს მოარგეს. Сюжеტი Scrooge McDuck-ის და Mickey Mouse-ის გარშემო ვითარდება. დიდარი და ძუნწი სკრუჯი შობის დღესასწაულამდე ცოტა ხნით ადრე მიკის სამსახურიდან ათავისუფლებს. სახლში დაბრუნებისას მაგდაკს სამი აჩრდილი ესისმრება, რომლებიც ყველა მის შეცდომას და მიკის გაჭირვებულ ცხოვრებას უჩვენებენ. სკრუჯი საკუთარ საქციელს ნანობს და მიკი მაუს აწინაურებს. ანიმაციაში დისნეის სხვა პერსონაჟები ჩნდებიან, მაგალითად დონალდ დაკი, გუფი, ძროხა კლარაბელი, მელოდი მაუსი და მრავალი სხვა. Кинофильмების ინტერნეტ მონაცემთა ბაზამ IMDb-მ საუკეთესო საშობაო სურათების სია გამოაქვეყნა. Ნუსხაში პირველი ადგილი ფილმმა სახელწოდებით It's Wonderful Life დაიკავა. სიუჟეტი მოსიყვარულე მამის ჯორჯ ბეილის გარშემო ვითარდება. მოუგვარებელი ფინანსური პრობლემების გამო ის თავის მოკლას აპირებს. ამ თითქოს გამოუვალი მდგომარეობისას ზეციდან ბეილის უფრთო ანგელოს კლარენს უგზავნიან. მისი გამოჩენის შემდეგ ვალებში ჩავარდნილ და სასოწარკვეთილ ჯორჯს პრობლემების მოგვარებაში მთელი ქალაქი ეხმარება. სურათი კინოგაქირებაში 1946 წელს გამოვიდა, მისი რეჟისორი ფრენკ კაპაა. თავარ როლებს ჯეიმს სტიუარტი და დონი რიდი ასრულებენ. It's Wonderful Life, ოქროს გლობუსის მფლობელი ფილმია. ბრიტანულმა გამომცემლობა ტელეგრაფმა 2015 წლის ყველაზე ლამაზი საახალწლო ნაძვის ხეების სია გამოაქვეყნა. ნუსხაში პირველი ადგილი პარიზში მდებარე გალერეა ლაფაეტის დეკორატიულმა ნაძვის ხემ დაიკავა. უზარმაზარი კონსტრუქცია სავაჭრო ცენტრის ცენტრალურ დარბაზში დაამონტაჟეს. 2015 წელს გალერი ლაფაეტის დიზაინერების შთაგონების წყაროდ კოსმოსი იქცა. შენობის გუმბათი მეტეორების და ბარსკლავების მსგავსი ფიგურებით მორთეს. ნაძვის ხე კი თეთრი, ოქროსფერი, ვერცხლისფერი და შავი სათამაშოებით გააფორმეს. ნაძვის ხის დათვალიერება მსურველებს ყოველ დღე 12-დან 6 საათამდე შეუძლიათ. ყოველწლიურად გალერეა ლაფაეტში უზარმაზარი საახალწლო ნაძვის ხე იდგმება. სხვადასხვა დროს მის დიზაინზე დიორის, შანელის, სვაროვსკისა და სხვა გამოჩენილი მოდის სახლები ზრუნავდნენ. კომუნიკატორი